თქმა ორი ამ წუთებში დავით გარეთში ვითარება ადგილზე, მას შემდეგ დაიძაბა, რაც თბილისიდან და საგარეჯოდან ჩასულმა მოქალაქეებმა და სამოქალაქო აქტივისტებმა ერთ-ერთ ტაძართან, ჩიჩხატურთან მისვლა გადაწყვიტეს. აქციის მონაწილეებს ამის საშუალებას ქართველი და აზერბაიჯანელი მესაზღვრები არ აძლევდნენ. ტერიტორიაზე გადაადგილებისა და გადაღების საშუალება არც რუსთავი ორის გადამღებ კამერას მისცეს. თამთა დოლენჯაშვილი გვეტყვის, რა ვითარება ამ წუთებში დავით გარეჯაში. დიახ, ქეთის სიტუაცია ახლა შედარებით არის განმუხტული, მაგრამ რამდენიმე წუთის წინ იყო დაძაბული მონასტერ ჩიჩხიტურთან, სადაც შეიკრიბნენ როგორც თბილისიდან მომავალი კოლონების წარმომადგენლები, ასევე საგარეჯოდან მომავალი ადამიანები, რომლებსაც სურდათ, რომ დღეს გარკვეული პროტესტი დავით გარეჯში მდინარე მოვლენთან დაკავშირებით დაეფიქსირებინათ. მათი გაჩერების პირველი წერტილი ეს იყო სამონასტრო კომპლექსი ჩიჩხიტური. ისინი შეეცადნენ ამ ტაძარში შესვლა, სადაც დაცული არის ამ დრომდე უნიკალური მხატვრული ნიმუშები. თუმცა ადგილობრივმა სასაზღვრო პოლიციის წარმომადგენლებმა მათ ტაძართან ასვლის საშუალება არ მისცა, თუმცა რამდენიმე მათგანმა მოხერხა ასვლა ტაძართან. იქ დახვდნენ უკვე აზერბაიჯანელი სასაზღვრო პოლიციის წარმომადგენლები. მათ ტერიტორია მალევე დაატოვებინეს. როგორც ქართველი სამოქალაქო აქტივისტებისათვის, ასევე ტურისტებისათვის არის გაუგებარი, რატომ კონტროლირდება ესე ტერიტორია როგორც აზერბაიჯანელი მესაზღვრეების მიერ, ასევე ქართველი მესაზღვრეების მიერ, რადგან გეოგრაფიულ რუკაში ჩიჩხიტურის სამონასტრო კომპლექსი შედის საქართველოს იურისდიქციაში. ამ წუთებში სწორედ ჩიჩხიტურთან იკრიბებიან სასაზღვრო პოლიციის მაღალჩინოსნები. ჩვენი ინფორმაციით აქ საგაგებო თათბირი დაიწყო. აი მე დოგინა ტაძრამდე მისვლა. მე აგერ ქვემოთ გზა არის. აი ტაძრამდე შემოს ბანკეთი შენ როგორ? აი სამეთქვა ეს ჩვენა შეთან უგაარკვეს. ხო მესმის. სხვაგან გაარკვეთ რა. ჩვენ ახლა ხელი გვეშლება მუშაობა ძალიან აქ. ჩვენ არ აქვს უფლება ხო? ჯაბზანდით რა. გამოგთი. ჩვენ არ აქვს უფლება ხო? როგორ არ აქვს უფლება? აკაცო არ და ყველგან არ სადაც საყვარი. ახლა მე დაიმაგიტო კით მოდი. როგორ არ აქვს? აქ მარტო აზერბაიჯანის მესაზღვრები და იმაგიტო როდის ნახე შენ? ახლა რომ მოვიდეთ ხო? მარტო ესე ნიკო 4-2 გაიქცა 2 დაგვიტოვა. ბიჭები არიან გადასულები ახლა საზღვარზე იქ. ამას ადამიანი დარჩენილი. აი ეს ადამიანი ნახეთ, კეპები ხო? უკასო და სულა კონტროლი. თუ მესის მესაზღვრები იქ არიან გადასულ, ხო შეგვიძლია ჩვენ ქვეყანაზე გავიაროთ. აი საზღვარზე არა, ქვემო ჩადით სადაც არის როგორ. არა საზღვარზე. აი ასე გადის. სადაც ქვეყანაზე. ხო და ესე გავალდა საზღვარზე. მე რა საზღვარზე ვარ, მუშაობა შეგვიჩი და ჩადით და ბა ძალიან. ხო ძალიან ვიყვანოთ. არ დაგცემთ პასუხს ახლა, რამდენი დიდი და 9-ე ვაცი დე. პასუხს არ გაგცემთ ამას, ესეთ ბძანებამ და. ყველაზე ლაპარაკები, აი რას ლაპარაკები ახლა. გამისაუბროთ ქვენ. არ დაფიქს გასულს არა აქვს ეს ეს გამო ეს გამო წაიყვანე და მაგრა დასჯიან ამის გამო. აი ერთი სიტყვაც რომ გითხრა ეს რატო თქვენ სხვაგან გაარკვიეთ რატო დგანან საზღვარია და დგანან ეს ხო საქართველოს ძალიან აქვს ხო დატოვეთ ახლა მუდგომარეობაში გვაბდეთ ეს ეს მომდინარე იქიდან რომ მეტი ალისკალაცია არ მოხდეს ეს სიტუაციის ხო ეს ჩვენ მომესაზღვრეებმა რომ დაგვეცვა გარკვეული ასე თქვათ ტერიტორიის გადაუკვეთელობა და ნუ ვითვალისწინებთ ამ პოზიციას ჩვენი მიზანი არის რომ უბრალოდ სახელმწიფო იყოს უფრო ხიზლად არა ის რომ დაიზაბოს სიტუაცია ყავს პატარა 7 წლის ბიჭი მე არ მიდევ ჩემი ბიჭისთვის დარეა გარეჯა იყოს დაკარგული და თითოეულ ჩვენთან განისთვის ეგ არის მნიშვნელობა არ არის ალბანული კულტურის ცენტრი და რაღაცა ეს არის სუფთა ქართული და საგაეჯოს კიდე ამაზე დიდი განძი არაფერი არა აქვს და მე მგონი საქართველოს ასე გებია რომ სასაზღვრო ზოლი გადის და მე ხა არ ვაპირებ რომ საზღვარი გადავკვეთო და გადავიდე იმ ტერიტორიაზე მე ჩემ ტერიტორიაზე არსებული სალოცავია თუ კოშკია თუ ისტორიული ძეგლი მინდა რომ ავიდე მოვინახულო ნებისმიერ დროს ხო ამის პრობლემა გაჩნდა ანუ ქართველი იქნება თუ ნებისმიერ ჩვენთაგანი ვერ მინდის ხო იქამდე და ეგ გვაინტერესებს და რატო მიზეზი რა არის ანუ მაგის გამო რომ იქ მივდივარ აზერბაიჯანი რატო უნდა მედავებოდეს რომ წადი უკან не можем подойти к цеглის სანახავად ამოვედით მაგრამ არ გუშვები უკაზე აღნიშნულია რომ ეს საქართველოს ტერიტორია ძალიან სამწუხაროა რომ არ გვაქვს ახლოს მისვლის საშუალება სამოქალაქო აქტივისტები თბილისიდან და საგარეჯოდან დღეს თავს დავით გარეჯში მოიყრიან. მათ სურს ის ვითარება, რაც ახლა დავით გარეჯში ხდება, გააპროტესტონ. ჩვენი ინფორმაციით ახლა ეს სამოქალაქო აქტივისტები სწორედ აღდგომის ტაძართან მიდიან.